აქა? აქ რა ჩემი საუნობა? შენ გაიჭედე? ვერ ხედავ. რა ხედავ მე რა ვიცი. რა ძალა გადგა მერე? ნეონა მყავს საცემი. გაზი, გაზი. აუ ის ავტომატიკაა? გაზზე ვერ გადი. ავტომატიკაა? პანიჟენია გაუთიშობს მაშინ. რატო მაღალი ბრუნვა? ო აბა რა! უთხარი მიდი. არა, პანიჟენის გათიშული უფრო იმდენს. ბეჭო გეუბნები გაუთიშოს თქო რა. მომაწერალობ და რო გაიტანო. რატო უნდა გაიტანოს? იყოს აქ დავტოვოთ. უკანა მიდი არ გაჩერდე, გაზი მიერ რა შვები, აი. აია. მიდი, მიდი აუ. ეხლა აქეთ და წინ. წინ რა უნდა ამოგათრიოს? ეს ვერ ამოგათრიოს, თვითონ ვერ დადის, ხო? პაჯერო უნდა მოვიდეს და ლები პაჯერო უნდა მოგადგეს ლებიოტკის, ხო? ეს უნდა გავიდეს იქიდან. უკან გაცაგიძლია გადი უკან. პანიჟენია გაუთიშე. რატო? რატო და აბა როც მისცემს მეც, აბა ეხლა ნელა ატრე ძალა როგორ არ ეყოფა კაცს, ძალა ეყო, ბრუნი არა აქვს და ეს ავტომატიკა მეორეში არ აგდებს. არა, არა მოგირავდება, მაგრამ მაგრამ ვერ ივლის. რული აი ეხლა დაჯდა ხიდზე. რა გასწევ ხიდზე დაჯდა მე მგონი. დაჯდა. უკან, უკან. უკან, უკან. პატიოსან გავიდა ბილისი, მაგრამ. უკან ცოტა. ბიჭო რეებს აკეთებ, რული რატო ქონდა იქით აღებული? სწორად და მიდიხარ. იქით აიღე ოდნავ რული და ზადნი. ბიჭო რული იქით ხო, სწორად, всё, აი ეგრე, всё, აი ხა არ უხვიო და წინ წადი რას გონით. ბოლომდე ჩაადგი. გაზი ბოლომდე ჩაადგი და მიდი არ გააჩერო. ეუ, ეგ არის ბოლომდე. არ გააჩერო. არა, არა, წადი. წადი პირდაპირ იარე გაზი მიე, რული არ ატრიალო ვაფშე. აი ეხლა გაზადნე. რას გონი, რას გონი, რას გონი და ეგ. გაზს არა უშვა. კიდე კიდე უკან გადი. მიდი, მიდი, არა უშვა გაზ. ვაფშე არ უნდა ბიჭო არ მიწვავს მაგრამ ჩვენ 30 ლიტრას მიწვავს ბენზინი სანამ ეხლა თბილისში ჩავალ და არ ვა! რა? მაიცა, მაიცა, ო! შეახვევინეთ. მიდიხარ? ზადნი. ზადნი მიახმარე. ტორმოზი აუშ. გაჩე, გაჩე. და ზადნით გადიოთ რა. არა, ვერ მიდის. არა, მოზეა ადრე არა. გაათრიეთ. всё. არა, კიდე ზის, კიდე ზის, ისევ ზის. სერიოზული ძა. ვაი, აქ ვაი, ხო არ გაიჭედა? ვაი. ჰაერში ხარ, ჰაერში. ლეგენდა.